ბაგოდეხის რაიონში თანამედროვე არგენტინული ტექნოლოგია ინერგება, რომელიც სიმინდის ხანგრძლივად დასაწყობების საშუალებას იძლევა. არგენტინული სპეციალისტები ქართველ კოლეგებს საგანგებო ტრენინგებსაც უტარებენ. ამ ტექნოლოგიით სარგებლობენ სიმინდის ყველაზე დიდი ექსპორტიორი ქვეყნები. Argentinian technology is a show of the world. Hans Lodian, Chevy, and Hotsim, and the Gargabis Garishe, is to show any as a permanent business that can be regulated by Shena Hose regulated by Italian Unusual, the Shesabamset, the Bismir Permis, the Bob, the Hisgam, Bishina Hosim, and the Perlisa to Italian Misholovania, Arsab of the Sisset in Monsa Hurebebi, Rats, Permerebs, Miss and Fashua Lebas, Oyupan Taus Productia, Arabic or Passive, Arab Stabilura, Dipon Materialization. Was beginning. Ნულ ტექნოლოგია ძალიან ეფექტურია, იმიტომ რომ ის სიმინდის ერთი წლის ვადით შენახვის ხარისხიან შესაძლებლობას იძლევა. აღსანიშნავია, რომ ეს ტექნოლოგია ძალიან მომგებიანია და საკმაოდ იაფი ჯდება. ჩვენ ქართულ მხარეს მიღებულ გამოცდილებას გაუზიარეთ.